საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურმა, სამთავისისა და კასპის ეპისკოპოს დამიანეს გარდაცვალებასთან დაკავშირებით ამ დროისთვის ცნობილი ინფორმაცია თავის ოფიციალურ Facebook გვერდზე გაავრცელა. სრულად გთავაზობთ მიმართვის ტექსტს. Დღეს ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად გარდაიცვალა ყოვლად უსამღვდელოესი, სამთავისისა და კასპის ეპისკოპოსი დამიანე ხუფენია. Როგორც ამ ეტაპზე დგინდება, ავტომანქანას მართავდა მძღოლი. Შემთხვევის შედეგად დაშავებული სხვა პირები კი გადაყვანილი არიან უახლოეს სამედიცინო დაწესებულებაში. Მწუხარებას გამოვთქვამთ ეპისკოპოს დამიანეს გარდაცვალების გამო და თანავუგრძნობთ სამთავისისა და კასპის ეპარქიას, განსვენებულის სამწყსოს, ოჯახის წევრებსა და ახლობლებს. უფალმა აცხონოს ეპისკოპოს დამიანეს უკვდავი სული და მართალთა თანა დააწესოს იგი. Საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების სახელით მწუხარებას გამოვთქვამთ სამთავისისა და კასპის ეპისკოპოს დამიანეს გარდაცვალებასთან დაკავშირებით. მაყურებელს ვთხოვთ ლოცვებში მოიხსენიოთ ღვთაურის უკვდავი სული.